Esar aris ubralo dapna. Esar aris ubralo tsirvalo tsva, romelsats chven dges vestrebit. Es aris simbolo chveni gadarchenisa, chveni zlierebisa da chveni gamarjvebisa. Ილია მეორე უბრალოდ ესე იგი მოქმედებდა რაღაც საკუთარი სქემის და საკუთარი გეგმის მიხედვით. და ეს გეგმა არსებობს საფუძვლიანი ეჭვი რომ იყო მიმართული ეროვნული მოძრაობის ესე ვთქვათ გახლეჩვაზე, ეროვნული მოძრაობის ესე ვთქვათ დასუსტებაზე. ყოველ შემთხვევაში ასრულებ ამ გეგმის მესვეურები იყვნენ იგივე იაბა იოსელიანი, კომუნისტური ინტელიგენცია, ეს ქვეანა პარტიული ნომენკლატურა, ახლა იგივე ეროვნული ფორუმი, ხაღაც ხედრიონის წინა პერიოდში მე იგივე მაშველთა კორპუსი ხო ვის მიერ შეიქმნა, ხო? გურამ გელაძის ეს რაღაც კომუნისტი მაგნატების ესე ვთქვათ ინტელიგენციის და სასულიერო პირების მათ შორის ხარდაჭერით გესმის. ანუ აი ეს ის მუდამ ამ ხარეს იყო გესმის. ამ ხარეს აი ილია მეორე მაგალითად აი რეგულარულად ხვდებოდა ამ იქით მხარეს მდგომ პირებს ასე რომ ვთქვათ რა რეგულარულად ხვდებოდა მათ არაკლად მითი დალოცვალოს აკურცხება საჯარო რაღაც ღონისძიებებში ღონისძიებებში არ ქონია შემრიგებლის როლი არ ქონია ეს გაზვიადებულია ეს არის ბრმევლის მოგონელი ზღაპარი რომ ეკლესია ყველას мама იყო და ის უღირს შვილებზეც ვერ იტყოდა უარს ეკლესიამ უღირს საღირსებულ შვილებზე კი არა თქვა უარი ან კი არ უნდა ეთქვა უარი ეკლესიამ ცალსახად უღირს და უჭირა მხარი პატრიარქის გადახაზული და გადმობრუნებული სურათები ზვიად გამსახურდიას განდევნის შემდეგ ქართული უახლესი ისტორიის ერთ-ერთი სახე გახდა დღეს ბევრს არ ჯერა ამის თუმცა ქვეყნის უახლესი ისტორია იმდენად კარგად იცის რომ ახსოვს ილია მეორის სიტყვები ჯაბა იოსელიანის იუბილეზე ედუარდ შევარდნაძის მონათლა და განსაკუთრებით ის დღე, როცა შევარდნაძემ გადადგომა გადაწყვიტა და მას ხელისუფლებაში დარჩენა დაჩოქილ ხალხთან ერთად პირადად ილია მეორემ სთხოვა. ვისაც კი ასოს უხსენებია, ყველა გამოყარეს ეკლესიიდან და სემინარიიდან და აკადემიიდან. არა მხოლოდ ეკლესიიდან, აი სემინარიიდანაც კი ყველა გამოყარეს, ვისაც კი ასოს უხსენებია. ხო ხვდები ახლა მხატვრულად ვამბობ რა, ახლა აქ ისე არ იყო საქმე რომ ეკლესია პოლიტიკაში ვერ ჩაერეოდა და ის ყოველას мама იყო. ეს არის წმინდა მოგონილი სისულელე ახლა. ორ თვეში შენ ადგედა იმას, რა ქვიან, იმას ვინც საქართველოს სისხლში ჩაახრჩოდა, პირდაპირ აცხადებდა რომ მიტინგზე გამოსული ხალხი ტყვიას მიიღებს და დაიხრიტება და შენ პატრიარქი გამოდიხარ და ამ ხალხს იმას რა ქვია ნაცლავდა ლეგიტიმაციას აძლევ მე აღარ ვიძახი 93 წლის დაჩოქებაზე ხო და იმას რა ქვია ლოცავა მარბიელებს და ყლელებს და ქვეყნის დამაქცევებს ხო ეს არავითარ პოლიტიკაში არ ჯდება ასე რომ მოქცეულიყვნენ ჩვენი წინაპრები ასე რომ მოქცეულიყო ეგრე თევდორეუდელი დღეს აღარ იქნებოდა თევდორეუდელი და იქნებოდა ვიღაც თევდორე გამყიდველი